გამარჯობა, მეგობრებო, ეს ყოველი მიქსი არის, მე მისი გადაცემის წამყვანი გახლავართ, ხოლო დღეს თუნდაც გვეყოლება მაკაბურული მსახიობი, რეჟისორი და საკმაოდ ცნობილი პიროვნება თავის სფეროში. გამარჯობა, მაკა. გამარჯობა. გვიამბეთ თქვენს თავზე მოკლედ. Moklet rom tkva albat ar gamomiva upro shoridan minda ro davitsqo ro davitsqo ikidan rom dges chamoprindi ukrainidan odessashi imarteboda ukraina sakartvelos megobrobis dgheebi kartul kulturas tsarmovadgedi me chemi proekti chavitane natatsuna tsamosuliqo tkveni produseri magram samsakhureobrivi movaleobis gamo ver moaxerkha aes taiguli man momartva da moklet zalian manebiurebs iseti ekskluzivi ak chemtan gaformebuli da qoveltvis ხვდება ნატა და მოვყავარ პირდაპირ თქვენთან გადაცემაში და რა ვიცი კიდევ ერთხელ გასახელეთ და ძალიან ღრმა ფესვები აქვს საქართველოს უკრაინის მეგობრობას და ეხლა ლამისყანაში ვიყიდეთ სახლი და კიცი გურამიშვილი იქიდან გაიტაცეს და ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტკივილი ჩვენი გურამიშვილი რომელიც უკრაინაში არის და გრძალული და რამხელა ხიდი გადო საქართველოსა და უკრაინას შორის და არაჩვეულებრივი კადრები გადავიღე სხვათა შორის ლამისყანაში სადაც мама და დედა მონაწილეობს და აი ამ კლიპით რომელთაც წარუდექი ოდესაში და წარმოადგინე ჩვენი ქართული კულტურა მამას 80 წელი შეუსრულდა და ახლა ხან შემატყობინე სხვათა შორის როგორც კი დაუფრინდი აეროპორტში რომ თურმე თბილისის საპატიო მოქალაქეობასაც აძლევენ გახთა ბათუმის საპატიო მოქალაქე მაგრამ ყველას რო გუჯაბურდული არის თქვენი мама და მსახიობი საკმაოდ ჭკვიანი ადამიანი თავის სფეროში რა თქმა უნდა мама თქვენიც და თქვენი ოჯახის შესახებ რომ მოგვიყეთ ხელოვანი ადამიანების ოჯახიდან ბრძანდებით და ლადობურდული ბაკობურდული და ასე შემდეგ და აი რომ მოგვიყეთ თქვენი ოჯახის შესახებ ჩვენ ოჯახში ყოველას თავისი სივრცე აქვს და არ ვიკვეთებით. ყოველა ცდილობს თავის მიმართულებაში ერთმანეთს არ ვეკითხებით, ერთმანეთის სივრცეს არ უკვეთავთ, თუ ძალიან არ დაგჭირდა ერთმანეთის დახმარება. მე და мама ამ სფეროში უფრო ახლოს ვართ, იმიტომ რომ კი არის мама ისეთი მსახიობი, რომელიც ღირსია ერთი ნორმალური რეჟისორი ყავდეს ყოველთვის გვერდზე და იმაზე იზრუნოს, რომ რაც შეიძლება ბევრი კადრები დაარჩეს გადაღებული. ყოველთვის არ უყარს კამერასთან ტრიალი, ძალიან გვიან დაიწყო მსახიობური მოღვაწეობა, როგორც იცი და დაიწყო ოდესაში. მისმა მეგობარმა მოატყუა და უთხრა, რომ ჯერ შესთავაზა ფილმში გადაღება და შენიო სიმღერაო ძალიან კარგად მღერის мама ორი დისკია ჩაწერილი და ერთ-ერთი სიმღერა ზუსტად მქონდა წაღებული ახლა უკრაინაში ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ყველასათვის საყვარელი ფილმი უძინართან მზეში აქვს მონაწილეობა მიღებული მთავარ როლში სხვათა შორის და ყველას უყვარს ეს კინო დარწმუნებული ვარ ყველა უყურებს სიამოვნებით რა თქმა უნდა განსაკუთრებით სიმღერა ძალიან ასე თქვა სახელგანთქმული დღეს დღეისობით რომელსაც თქვენი მღერის мама თქვენი და აი ამ კინოს შესახებ რა სიტყვოდით სხვათა შორის ქუჩაში რომ მიდის სახელს თუ ვერ გაიხსენებენ და გუჯას არავინ არ ეძახის და ისე ელ გუჯა და თვითონ ეძახის ძალიან მომწონსო ეს წინ და ნართი ელ გუჯა ხო და ეს არა ქვია მიდის ქუჩაში და გვესმის რიმდარი რომ მოდის რიმდარი რომ მოდის რიმდარი რომ მოდის და აი სიტფო და სიყვარული ხალხის რომ მოდის და აი ხალხი თვითონ რომ მოდის ხო ანათებს იმიტომ რომ ვერძია ზოდიაქოთი და დავით აღმაშენებელი იცით ხო წინარი გებში ყოველთვის ვერძებს აყენებ და იმიტომ რომ სულ წინ მიიწევენ და ეხლა სულ რაღაცას გეგმავს სულ რაღაცას ფუსფუსებს ბათუმში რო ჩავიდა ისეთი სტიმული იყო მისთვის რომ ბათუმის საპატიო მოქალაქე გახდა ძალიან ხშირად ხდება რომ რომელიმე გმირი გყავს საყვარელი გმირი და ის არის შენთვის აი როგორც სანთელი სიანთია და ესეთია მისთვის დურმიშხან დუმბაძე ბათუმიდან ფოთში რო გადაცურავს გააქტეკ ფილმი მოცურავე ალბათ ნანახი და აი ოცნებასავით ქონდა ესე გულის ნადები რომ აი ბათუმის საპატიო მოქალაქე როგორ მინდა რომ გავხვდეო და
ერთხმათ მისცა ყველამ მას ეს კენჭისყრა იყო და ხო ეხლა დღეს მითხესო დღეს არისო კენჭისყრაო თბილისის საპატიო მოქალაქეობაზეო და იმედია რომ თბილისელებიც გამოთქვამენ სურვილს რომ მამა თბილისის საპატიო მოქალაქეც იყოს იმიტომ რომ მისთვის ყველაზე დიდი სიყვარული თბილისია თქვენამ გადაგაწყვეტინათ გამხდარიყავთ მსახიობი ვაიმე რა წინააღმდეგი იყო მამა არიცით თქვენ თვითონ ხო არ უნდა და მსახიობობა მე ეს შემთხვევით მოხვდა ოდესის მოატყულა ის მეგობარმა და ოდესის კინოსტუდიაში მიიყვანა და ერთხელ აქ გადაიღო მოატყუა რომ უბრალოდო სუფრა გავშალოთო და არ ვიღებთო უბრალოდო დავაპუროთო ორი სახალხო არტისტი მყავსო ფილმშიო და ეს ტრიალებს ფუსფუსებს და თურმე კამერები ჩაურთია მანამდე და ისე გამოვიდა რომ ისე გადაიღეს რომ არც იცოდა და მერე გამოუტყდნენ რომ ეხლა ავხელა ფირი დავხარჯეთო და თუ შეიძლება ერთიო წადი ამოატრიალეო იქ რაღაცა გაიარე გამოიარეო და უნდა და გაპარვა და ეს რეჟისორი სიომა გასპაროვი გადასარევი თბილისელი კაცი დახვდა დილის 6 საათზე მიიპარებოდა და 5 საათიდან აგვდგევა რომ 4 კიშკართან დახვდა რომ არ გაპარულიყო იციო შენი ხასიათიო რომ გაიპარებოდიო და იქაც ახლა ოდესაში როგორ ჩაიყვანეს მოტყუებით რომ ვიღაცამო შემაწუხაო აქაურმა ქურდებაო და გეცოდინებაო შენო ვინმეო და საერთო ენას გამოვნახაო და მამაც ჩემი როგორ ძველი უბნის ყოჩი ჩავიდა დასახმარებლად ზმის და ერთი წე ორი წე კაც არავინ არაფერს არ აწუხებს ამ კაცს და მე გამოუტყდნენ რომ აი ესო ძალიან მოეწონა რეჟისორს და გვინდა შემდეგ პროექტში გადაგიღოთო და აი ესე ნელა ნელა ჩაითრიეს და უძინართამზეს რაც შეეხება ისეთსაც უდავია რომ დაიწყე ფილმის დასაწყისიდან ტირილი გვერდზე მიჯ და პრემიერაზე და ცოცხალი ვარ შვილო ცოცხალი ვარ რომ მეუბნებოდა და მე ხა ან მაცალე ტირილი და გოდება მეუთხე და ამან მე ხა ეს გადავჭდები სხვაგან თქო და ძალიან ბევრი იხალისა როგორ ყوارები ვარ თურმე და აი თურმე როგორ იტირებ ღმერთმა შორს და დიდხანს კიდე კარგად გვხავდეს როგორ გამომიტირებ თურმე ცოცხლად მიტირეო უკვე რა რომ გადაგაწყვეტინათ გამხდარიყავით მსახიობი. აი მამას უნდა რომ დიქტორი გამოსულიყავი და აუხდა ოცნება სხვათა შორის და არ უნდა ჩემი მსახიობური კარიერა არაფერში არ უჭირდება შენი მსახიობობაო და ამიტომ რუსულ ჯგუფში ჩამაბარებინეს რომ იმ დროს მე როცა დავამთავრე სამსახიობო ისევე კარგად უნდა ქცოდნოდა რუსული როგორც ქართული. და გამიმართლა რომ მოვხდი საქართველოს სპეცკორესპონდენტი ვიყავი მოსკოვში წლები და რომ მოვხდი იქ რუსეთში მივხვდი რომ ესე იგი ცუდი სიტყვა რუსული რასკრუტკა მაგრამ აი საკუთარ თავს რომ მიხედავ ისე უნდა მიხედო საკუთარ თავს მაგრამ ორ ქვეყანაში არ გამოგივა რომელ ქვეყანაში ხარ და რადგანაც მოხვდი და იქ ვიყავი, უკვე იქ ვიცი და ერთადერთი თანამედროვე რეჟისორია ქართველი, რომელსაც იცნობენ იქით, უკრაინა, რუსეთი და ევროპისკენ. აი ჩემი მოღვაწეობით და ჩემი მონდომებით და ფესტივალი არ არის რომ არ დამიძახონ იქით და მოკლედ ძალიან ყოფილი ვარ. კინოებს ვიღებ მე თვითონ და ყოველთვის მთავარ მსახიობად მყავს мама. იმიტომ რომ ჩემი მუზაა. რა ვქნა. ამისთან მსახიობი რო სახლში ყავს, ხო ხვდები ახლა როგორია რომ ვინმე სხვა გადაიღო. კი, რა თქმა უნდა. სპექტაკლები თუ გიყვარ თუ თქვათ ხოლმე სპექტაკლები. სპექტაკლები ძალიან მე თვითონ თეატრის და კინოს სამსახიობო მაქვს დამთავრებული, მაგრამ რომ მივხვდი რომ პერსპექტივა ნულია, იმიტომ რომ არაფერი ისეთი არ კეთდება და ვერსად ვერ მოახერხებდი, იმიტომ რომ მამას არ უნდოდა და საერთოდ კინოსტუდია რო არსებობს, დაივიწყეო მითხრა. და რატომ უნდა? ხო და არა, ნუ ამბობდა რომ ერთ დაწესებულებაში ოჯახიდან ერთი წევრი უნდა მუშაობდეს და კინოსტუდიაში მე უკვე ვმუშაობ.
და არ არის საჭირო ხომ თელმა ოჯახმა კინოსტუდიაში იმუშაოს. Შენ აგერ ტელევიზია და მე ტელევიზიას მიხედა, შენ ტელევიზიას მიხედავ და ჩემი პროექტები ძირთადად სატელევიზიოა და სატელევიზიო ფილმები და ეს დოკუმენტალისტიკაც უფრო იმიტომ ავირჩიე. აი ხელოვნების გარეთ თუ არის რამე ესეთი სფერო, რომელიც გიზიდავთ? Სპორტი. ესე იგი ბავშვობიდან მხატვრულ ტანვარჯიშზე დავდიოდი და ცურვაზე. Da, am obținut argi cialburteli, am ochiulat ce mi cialburteli mi-a gombrabi. Iese și s-a nișnăvat surau, da. Teatralul institutis campioni găuhti, mere otrieta pigaviare, da. Iroli adgili a vigat suru așa scuata șoris. Da, mhatrul tanuarjiși, mhatrul tanuarjiși neli salzis, arzdiliva. Ყველგან ვცდილობ, რომ მომიჯნავე ერთმანეთს, რომ ეხმარებოდეს. Ისეთი პროფესიები მაქვს არჩეული. ხელოვნებად მცოდნე ვარ, ჟურნალისტიკა მაქვს დამთავრებული და მაქვს დიდი პრაქტიკა მოსკოვში, სპეციალური კორესპონდენტი საქართველოს ტელევიზიის და აი ეს სარეჟისორო და სამსახიობო ახლა ასარჩევად მაქვს გენაცვალი საქმე. ყველაზე მეტად რა გიზიდავთ ამ სფეროში? Ძალიან მიყვარს კინო და საოცარი კარებები იღება და ეს ორიგინალური აზროვნება შენი და რაციონალური აზროვნება შენი. მე მოსკოვის კინოსკოლაში ვსწავლობდი, თბილისში ვსწავლობდი, მეორადი ფაკულტეტები იყო მაშინ და ცოტახანი ვისწავლე ოთარ იოსელიადმა აიყვანა და ჯგუფი და იქაც დავდიოდი მათ ლექციებზეც. მერე ნოდარ მანაგაძე აიყვანა მეორე ჯგუფი და იქაც ვიარე ისიც დავამთავრე, მაგრამ აი ის რასაც ქვია კინოენა და ის რასაც ქვია კინო, აი იქ მოსკოვის კინოსკოლა მომცა. იმიტომ რომ აი ამ შენი სიყვარულით კინოსიო როგორც ამიხსნეს, ხო? გადაიღებ ჰა 5 6 კინო გადაიღო. ჰა, ჯანდა მას ძალიან იჭერი თუ ხარათი, მაგრამ აი ეს კინოენა თუ არიცი და კარავინ არ ასწავლეს ამ კინოენას. მე იშვიათა თუ ვინმეს რეჟისორი ზრდის თავის კონკურენტს და ცდილობ ერო ეს საიდუმლო თავისთვის შემოინახონ და იქ ესი არ არის. Იქ თუ აიღო თავის თავზე პედაგოგის ფუნქცია, იქ გასწავლიან ამ სპეციალობას ბოლომდე. მაგრამ 8 წელს ომი მოხდა და მივატოვე სწავლა და წამოვედი აქეთ. რა გიზიდოთ ყველაზე მეტად ამ სფეროში? Organizatorului sau țară nici mai gata, am băbărut zalien că argi produsere vari. Mi-a tăru, mama s proiect ზმუშა ობდი იქ და წარმატებულად და სადაც არ მივიდოდი, აი მაქვს რაღაცა, აი ეს ადამიანებთან კომუნიკაბელური ვარ, ადვილად შევდივარ ურთიერთობაში, ენა ვიცი მშვენივრად, იმიტომ რომ გადაცემები ჩემომთავაზეს და გადაცემები მიმყავდა მოსკოვის ტელევიზიით და მაქვს დიდი პრაქტიკა და როგორც მამა მეუბნობდა ქართულ ეკლესიაში დავდიოდი, შენ როგორც ჯარისკაცი გჭირდები აქ და ეს არის შენი ადგილი და უნდა შეეცადო, რომ აი ის რაც დაგავალა შენ სამშობლომ, ხო, უნდა ბოლომდე აიტანო და მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ ავიტანე, მაინც გამოვიკეცი რაღაცა პერიოდი ეს 8 წლის ომმა, აი გამანადგურა სრულიად, რომ აი არიცი იბომბება და როგორ შენი სამშობლო და შენ როგორ დამნაშავედ გძნობ თავს, არიცი რომ იქ ხარ და ვერაფერს ვერ აკეთებ. ვერავინ ვერ ხარ, არავინ არ ხარ. ხო, უმწეობის რაღაცა მაღალი კოეფიციენტი და არ ვიცი. რაიმე კურიოზ ხომ არ გაიხსენებდი გადაღებებიდან ან სწავლის პროცესიდან? ნუ გადაღებებზე კურიოზების მეტი რა ხდება, იმიტომ რომ არა გაქვს ფული და გინდა რომ ჩაეტიო მინიმალურად. მამას იღებდნენ მოსკოვში. ჩამოსულია სხვა რეჟისორი იღებს. Ძალიან დიდი პროექტია და სერიოზული და უხდიან და არის ერთი ამბავი და მეუთხარი იმას რომ მორჩევი ბოლო გადაღების დღიდან მოდი ჩემთან თქო და მოვიდა და დახვდი თვალის თუშით. მეუთხარი ხა უნდა ითამაშო 53 წლის გრიგოლ ფერაძე თქო. ეს თვალის თუში მეუთხარი უნდა გაქტუშო თქო. დავარე სკოლუნკური და წარმები კი ქონდა შავი, მაგრამ ეს წვერი სუთ ახალი თუში ვიყიდა და იმიტომ რომ შეღებით არ შეიღებავდა ახლა გუჯი ბურდული და წვერი შეიღება და აი ამ თუშით გავტუშე და ისეთი მელირევანი გამოვიდა და რაღაც ძალიან მოუხდა და ეს რეჟისორი მოვიდა
და ჩოვარა მამაჩემს და ვერ იცნო. ხოდა დგას მამაჩემი და შოთიკო ძახის და მობრუნდა. ვაი რატო დაგუჭი ვერ გიცანი და ესე იგი ერთ დღეში თვითონაც მსახიობურათაც ისე იქ დავაშობდი ერთი 60 წლის ეს ჯელკაც რა და აქ დაახვედრე პატარა ბიჭი 70-ის იყო და როგორ კიდევ ვითამაშე 70-ის ვარ და მეთხარი ხო ვითამაშე 43 წლის ამ 70 წლის გელა იქ იმითქო და ეხლა დაავაზურატე თქო მეთხარი და იმისთანაც მეტყვი უკნებოდა სიცივით მე აი უარს ვეღარ გეუბნებიო რა აი ესეთ არგუმენტს მეუბნებიო რომ თანხა წმინდანზე უარს როგორ მეტყოდა ძალიან უდიდესი წმინდანია გრიგოლ ფერაძე და დაუფასებელი ძალიან ჩვენთან საქართველოში იმიტომ რომ ფურცელიც კი არ იყო იმის დამადასტურებელი რომ საქართველოს ჰქონდა ავტოკეფალია ადამიანმა სასწაულები გააკეთა სად იყო და რა აკეთა და როგორ შეაღწია ისეთ ბიბლიოთეკებში და რამდენი წიგნი წაიკითხა, იცით? და რამდენი მასალა ნახა, იცით, რომ რაღაცა ამოერჩია და იქ სადღაც წერებულიყო. აი მიხვდა რომ უნდა ენახა ის განსაკუთრებით მე-17 საუკუნეში საქართველოს გავლით მიდიოდნენ იერუსალიმში ბერები. და აი ეს გზა რო აღწერეს რომ იქნება რაღაცა ეთქვა ვიღაცას საქართველოსზე და მე შრომა დაწერა მეცნიერული ისე რომ მე კი არ ვამბობ თქვენი წმინდანი რომ ამბობს და აი ამ გვერდზე რო წერია აი ესე დაასაბუთა და აი ესეთი მასალა ესეთი საფუძველი შეუქმნა ქართულ ეკლესიას რომ ეღიარებინა და სასწაულებს აკეთებდა საზღვარგარეთ მოღვაწეობით ეს ადამიანი პოლონეთში იყო კათედრის გამგე და ჩვენთან რომ ჩამოვიდა რომის პაპი იყო პოლონელი და როგორც ჟურნალისტი მომიხთა მასთან ურთიერთობა და მადლობაო რომ ყავდათ გრიგოლ ფერაძეო ჩვენო ვიპარებოდითო კათოლიკეს მართლმადიდებლებს ასწავლიდა ხო და შევიპარებოდითო მის ლექციაზე რომ მოგვესმინო ეს იმდენად უშრეტი წყარო იყო და 11 თვეში ისე ისწავლა ინგლისური 27 ენას ფლობდა კაცი და 11 თვეში ისე ისწავლა ინგლისური სასწაულები ქნა რომ თვითონ პროფესორები ვერ ლაპარაკობდნენ ისეთი პოლონურით და დღემდე ითვლება პოლონელი სტუდენტების მფარველ ანგელოზად და აი ეს დაღუპულები ვინც არის ოსვენციმში ვინც დაიღუპა თავისი ნებით შევიდა ოსვენციმში სტუდენტი მისულა და უთქვია რომ ექვსი შვილის мама ვარ და ხა მე რომ იქ შემიყვანონო ვილმოულის ამ ჩემ ოჯახსო და უთხობია ოსვენციმის დირექტორისთვის რომ მე ჩავანაცვლებო და მოყვასისთვის აი ესე თავი დადო მაგრამ ყველაზე სასწაულის არის რომ ფურცელი ამოხიეს კაგებეში იყო ეს ხო იცით ეს ოსვენციმის სიები და ის დღე იყო მაინდამაინც ამოხეული და ვერაფრით ვერ ამტკიცებენ დღემდე რომ ის კაცი იქ გარდაიცვალა და არის დეპეშა რომ პასუხი გასცეს რომ აი ამ ადამიან დღეს გარდაიცვალა თარიღი ვიცით მაგრამ ის თვითონ ფურცელი არის განადგურებული სუსტალის წერდა თურმე რომ არასოდეს არ არის გვიან დაბრუნდა ეკლესიაშიო და ყოველ თავის ქადაგებას უწერდა და უგზავნიდა სტალინს და ბიბლიას დააყოლებდა თურმეზე ხა წარმოიდგინება ბიძამისთან ერთად სწავლობდა სტალინი გორის იმაში სასწავლებელში და ნუ აი ძალიან დიდი მოღვაწე ადამიანი და ეს ყველაფერი რო იცოდა მამამ და აი ისე ითამაშა რომ პოლონეთში რო ჩავედი მეუბნებიან თქვენ რას იღებთ არ უცი მაგრამ ვიღაცამო ტრიტმენტი დადო გრიგოლ ფერაძისო და აი ის ნახეთო ისო და მეთქარი ჩემია თქო ის ჩემი мама და ჩემი გადაღებულიო და სუხელები მიკოცნეს და მადლობა მიხადეს პოლონეთში რომ აი ესეთი სასწაული სახე შექმნა 70 წლის კაცმა 43 წლის გარდაიცვალა ოსვენციმში გრიგოლ ფერაძე და აი ვერ იმას იზამრა ქვია ვერ მოუძებნი შედით ნახეთ გრიგოლ ფერაძე გაგუგლეთ YouTube-ზე. თქვენი აზრით, რატვისებები უნდა გააჩნდეს ადამიანს, რომ გახდეს წარმატებული? უნდა უყვარდეს სიცოცხლე, უნდა იცოდეს სხვისი სიხარული სიხარული. ესე იგი, ისე მიხარია ყოველას წარმატება. და ისე მიხარია, რომ ვიღაცა კარგად არის, რომ იმ დღეს ვარ ბედნიერი. და წარმოიდგინეთ, ჩემს შვილს სულ იმას ვეუბნები, რომ ისწავლე
Schiuși și harulda. Ai mera vigoda, mera smazle soesoro, schiuși bedniere, bitu vigo bedniere, da, da, gehmareba, mi-a utharit schoreba și tko. Ai aragat se schoare, asavlia și ulepsko, ai se irtaderti, da, ima soro, ce-mi gad mi-a utharda, ai tu arahar, himiliat, da, tu argi guars, mukwasi, ho, nu liese ni pasi. Unde gi guardes? Aga bedniere, tkola zametat. Ce mi-a xlubulbis zarmateva? Da, iseti bedniere var xolmero. Ai esegi rogor shemzlebia megobris archo. Ai avigot tukat nata, kho? Ro damirekavs tavish ghurtul akhmida, ro metqis, makuna arashobi da ai ise mixaria ro eseti zarmatebulia da amkhela kompaniis produseria. Ro, ai ravici, siamagit var savse da bevri kargi tsamoçqeba ak tkuenta narxze da ძალიან ai cine gadatsemaze 3000-ze meti nakhva kondo ro damireka da ro mamkhnevebs kho es rogori stimulia uku akhali gadatsema da vitsqe uku akhal gadatsemaze mushaob metton metqvelobis pedagogi var da es burdulebis sub magas meubnebodnen ro rogor aruna igos qolas ak tavisi sakhelosno gakhsneli da burdulebis sakhelosno rogor aruna igos ro dedam zalyan didi gvatsli dado metqvelobis mimartulebit metqvelobis darkshi zan magari pedagogia da ras utmobs tavisupal dros თავისუფალ დროს სპორტს ალბათ უფრო ვცურავ და დავდივარ ფეხით. Აი გინდა არ გინდა უნდა გიყვარდეს და ძალიან ყველაზე კარგი ვარჯიშია. Რომ ზემელზე ვცხოვრობ და მაქვს კინოსტუდიას თან სახლი კინოსტუდიის კორპუსში დიღმის მასივში და ფეხით მივდიოდი Da, იცოდნენ რომ დავიძერი და ვაუმჯობესებდი ყოველ დღე აი ამ მარშრუტს დიღმიდან იქამდე, რა ქვია, რუსთაველის მეტრომდე და უკან. Და გამომდიოდა და ფორმაშიც ისე ხარ რა. Da, სიცოცხლე გიხარია, სიცხლე მოძრაობს, რაღაცა მზე გეფერება. Ხო. Როგორ ფიქრობთ, ვინ არის მაკაბურდული? Maka burduli are sicoțchli de energie, savse pozitivi. Upro regisori hartom sahiobi, tkventavi. Atkma onda regisori vari, pentru sam sahiobu dam tavrebuli maks. Magram, ai imdenisia momneba momanicia regisuram, da imdenisa intereso karebi gamixna, ro sam sahiobu ai amden sašualeba sarmomcebda, pentru regisori are cota-cota qvelaperi. Da, schoada schoa specialul bebis coapși ceamaheda. Da, ce mi ragața, magari, excluziuri, desertim o mamza de vina. Răsi s-o rog de terțul lui Ron Condet, ahte nici într-o vas. Și do vas. Da, i gurule bi s-a trec de lor, și do vas ga umar jos, sunt mi gurda. Ai, și do baru dam gardes. Amin. Sul și da garetat. Robert Picru, tada mi-a sunat mise, tu ai o șansă. Auzi, le-a dat un amice. Ai tu da, uite, ați și un marț, da, sul zodiac pe și veze pe Holmero, i kneba esacție limito ceai din arom, ce hoaruți ti misiți în apiroba. Ramohtaram, ga, etebina, sustia, Damiani. Upali ambopsro, imito mogavlit nero, șetstoma da ușa, da gamu asoro. Meore, tu ce agar mahsos, sumagas mi-u ne biro, ai magiti schonda biro, rugor ca ai ar magiti verda viturta, verz guzda, verz tausro. Ale te simt ca și mi se întoară meore și în consacru la damiens. Auțile blat, izgalat, ce mi bralia? Iman ro, Gaipi Kraistrom, unde e halata, meșe meșala. Torima, schoarmo unde buda, es acti ceaidina. Ho? Es mokme de ba imito ceaidina, ro, marto arhteba imisimo dinamica, ro, es gageta. Es gageta imito ro, șen sadrats verivarge. Te sadrats sustii gavi. Da, imito gagi beda tore. Ro, copilicavi, șen, mistami prometi curat gebit, ro, copilicavi, șen sul porma și ragața, ho, șen și e zie, miza zima și nu chiezeb.
Ima ipova momenti adamieni suecebs ro momenti chauardes khelshi da ro chauarda aisrula shen rato mietsi magisi sashvaleba auchilebelia imito vart ro martla she amo qela ro kargat vikcheode tsudi kargi agar ikineboda kho განსხვავება ხომ უნდა იყოს? აუცით რომ თქვენ კიდე სწავლობთ და თქვენი პედაგოგი არის ვაგეთ მუსტაფაევი. ვაიმე გადასარევი, გადასარევი, საოცარი, აი კომედიის мама. აი ეხლა დღეს დღეობით რაზანოვის სკოლის აღზრდილია რაზანოვის უსაყვარლესი მოსწავლე. Da, s-a saulit pirovneba, da, rogorc, rogavige, visakavda teatralul institucii, visakavda bakoši, kavkasie, iseti patararo, sertor, oi bakoši n-am copi. Da, uite, picru, rasirțuili apmetki, da, miroarses, adamiani, nacheram, magistinam, ševrevi, kaovo, gondiro, esingi rasigrmeda, titun gamot, claro, sa kartulo șivaro, ai kartul kino șivar gazrdili. Da, ești cartulic, ino, țavireo, da, Azerbaijan și da, vom cuidreo, a im Reazadnovis, scola asta nertat. Da, s-a saulat, tu cars, bat, otni temur, babluanis, uahlo, si me gobareha, film și atamașa temurida. Nu-i zan zlieri, helovatnie, da, zan ostatoba. Regisorii s-au statuat, am sahie, s-au statuat, da, zahat magari o statia. Adloba. Nu am găsit rascas, au litras, au lisada mie. Esegi, o lazer tuli, hello, nebis dargi, dan, ho, am vorbit un musical, eu mă gândesc, musical zeu pro tuli, adres de obit, comedia, merom, kit, ho, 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 Da, adamiene bis gahime ba aia dgomareobi dan gamoqvana da ragatsa siharulis chaberoa kho es ari ragatsa urtulesi me sevtuli da man shemazlebina da me spektakli davdgi ekhla da davdgi komedia sade mogzaulevdit ai Ibrahim Bekovis Maksud Ibrahim Bekovis motkhrobis mikhedvit gavakete es komedia Da, ai, წარმოიდგინეთ, რომ კავკასიაზე ახლო რა არის, ბაქოზი ახლო, ხო? Da, ერევანში ვარ, ნავყოფი სკოლიდან წაგუყვანეს ექსკურსიაზე და ბაქოში აი ამას აქში ჩავედი. გასაოცარია, ხო? Da, ისეთი ლამაზია და ისე გავს თბილის, რომ გაგიკვირდებათ. Вот упром отсуловит дидия საოცარი და სხვათა შორის ფრანგი მყავს ჯგუფელი და ის ჩამოვიდა და იმან ამიხილა თვალები როგორო მაია აქ ცხოვრობო და არის არ უნდა იცოდეო ბაქო ნანახი არ უნდა კონდეს ეს შენი მინუსიაო და რაც უფრო მეტი გაქვს ნანახი რეჟისორს ბევრი უნდა კონდეს ნანახი რო იმ გადაღებაზე რომ წავა, ის მოედანი თვითონაც უნდა იცოდეს მხატვართან ერთად. Და რა უნდა ბაქოში ჩასვლას საღამოს დაიძინებ დილით იქ ახარ. Არაჩვეულებრივად არის აწყობილი მთელი ბაქო აქ ჩამოდის სახეზე რომ შევხედე და უკვე მიჭირს გავარჩიო თბილისელია თუ ბაქოელი იგიждდებიან საქართველოს და ერთ-ერთი ქვეყანა ხა უკრაინაც გიждდება საქართველოს და ეს ბაქო კიდე გავგიждდი მეორე ქვეყანა ნაკერო საქართველოზე ლოცულობენ. Და იცით თქვენ რომ ერთი წელი უფასოდ გვაძლევდნენ თურმე გაზ და ნავთს. Აი ეს ბენზინი სუ აბსოლუტურად უფასოდ იყო. Საწვავს ერთი წელი საქართველოს. ალიევი, мама ალიევი. Წარმოიდგინე ახლა. Და ჩვენ ამის შესახებ არაფერი არ ვიცით. Და ბევრი რაღაცა არ ვიცით და მეზობლები ვართ. Კი. Და რამდენიც არ გავუკეთებიათ კიდევ. Ხო, და როცა შეიძლება რაღაცა საერთო სივრცეების შექმნა. Რატო არა? Იმათ აქვთ კინო ინდუსტრიათ აქვთ. Და ჩვენ ვერ ვქანდებით ისე, როგორც ერთი კინოს ბიუჯეტით სამი ფილმი იღება და ასე შემდეგ. Მე არასდროს არ უყურებ მაგათ ბიუჯეტს არ ველოდები. Მე ჩემი სპონსორი მყავს мама ჩემი. Და ყოველთვის მიდგას გვერდში და ყოველთვის მე. Ხო, საყვარელი ხელოვანი, მსახიობი. Мама მის გიტარა. აა სტივ მაკუინსებს გიждდებოდი, ზღაპარი. Марчело Мастроянс ვიცნობდი, мамას მეგობარი იყო. Очи чёрные ზე ერთად იყვნენ და ჩამოვიდა საქართველოში, გუჯი უნდა ნახო. Გუჯის ხათრით.
და რო გაიღო კარები და დაინახა მამა, ანუ აი რაღაც მე სკაპრული ბანკეტი გაიმართა მარჩელოს მითი და სახელით და ისეთი გაუყევი რომ ეამოყებოდა მამა ჩემს შეხედეთ როგორი გოგო მყავს და ჩემი ქალიშვილიო გააცნო და ასეთ ვარსკვლავს რომ ესე შეეხები ეს რამხელა რაღაცა ორნელა მუწი აი ეს ეს გვერდზე ოთახში ცხოვრობდა ეს რა ქვია ვანდამი და რო უყურებდი რაღაცა ჩქაფაჩქუფი მესმის და გავიხედე შემჩუშინა ესეთი ცნობილი სასტუმრო და სოჩაში გავიხედე რა ხდება მეთქი და ვანდამი ისურის ფეხებზე კიდე მეზობელი ხო აი ესე და მქონდა ესე ურთიერთობა რაღაცა ფოტოებიც გადავიღეთ მამა ძაათ მოეწონა ძალიან საინტერესო ისე და პრესკონფერენციაზე ვკითხე ne როგორც ჟურნალისტი ისე ვიყავი წასული და პრესკონფერენციაზე მეკითხები რომ ამბობეთ მეთქი რომ როგორ აიყო ეს ჰოლივუდში იცით ხო ვანდამი შემოატრიალ ერთი წუთი გაქო უთხრა და რა შეგიძლია მანახეო ა სამიო და შემოატრიალა ორი სკაფი და დაჯდა შპაგაცზე და გაგიჟდა პროდიუსერი აყვანილი ხარო მითხარი ხა მე რომ შემოვატრიალო სკამი და დაჯდა შპაგაცზე ამიყვანს მითხარი გადამიღებთ კინოში თქო იმიტომ რომ შეჭამეს ესე იგი, კაცი არ ამოასუნთქეს იმისთან რაღაცეები იცოდნენ, რა თურმე წამალზე იყო შემჯდარი, როდის რამდენ დოზას იკეთებდა, ეხლა ხარ თუ არა წამლის მოქმედების ქვეშ და ვიფიქრე ხა სოჩაში ქართულ მიწაზე კაცი ჩამოსულა და ამათი არასტუმარმა სპინძელი რა ვთქვი მეთქო და ქართულად გადავიტანე იუმორში და მთელი პრესკონფერენციის შინაარსი ესე შევცვალე ლავმასაც, ამიტომ რო გამოვიდა ხელზე მიამბორა და მადლობა გადამიხადა. ხო მე პოდრუჩის გაყრას მომინდომა და მე ხე ხე გუჯი ბურდულმა არ დაგინახოს. გაიწიე ცოტა იქით თქო. ხო და არ გავყევი არაფრით. უნდა დავრევ წითელ ხალიჩაზე ერთად გაგვევლო და სპეციალურად ხალი ყავდა ჩამოყვანილი ერთი კვირით ადრე ჩამოვიდა დაგეგონებოდათ ვანდამის. ისე გავდა. მაგრამ ჩვენს ეთერში რეკლამის დრო არის. Და შემდეგ დაუბრუნდებით მაყურებლებს პლიც კითხვებით. მეგობრებო, არ გადართოთ დაგველოდეთ პლიც კითხვები ჩამოგიერთდებით ორიოდე ხანში. დაგიბრუნდით მეგობრებო რეკლამიდან, შემოგიერთდით ახლა პლიც კითხვებით, მაგრამ მოდი გადავდეთ პლიც კითხვებზე. გისმენთ. პირველი კითხვა, შენი ერთი წამი შენი ცხოვრებიდან. ყველაზე მეტად რა დაგამახსოვრდა იმ ერთ წამში? აიყო ისეთი მომენტი. ჩემი შვილი რომ მომიყვანეს პირველ კვებაზე და ეს ფილმშიც გამოვიყენე, იყო ესეთი თემა ბერლინის ფესტივალზე, უნდა სამ წუთში უნდა მოგეთხრო და დაგაცდი. ესე იგი, იყო ესეთი თემა: კვება, საჭმელი, დელიკატესი. და გავაკეთე პირველადი მყვანა ის ბავშვების და პირველი ძუძუს ჭამა სიცოცხლის სიყვარული და აი ეს ყვებაც იყო დელიკატესიც იყო ყველაფერი იყო ამაში ერთ სივრცეში აი ეს იყო რაღაცა სასწაული რომ შენი შვილია შენი შექმნილია და აი ეს რომ უნდა გამოყვებო და შენ ხარ იმისთვის მთელი სამყარო და ის არის შენთვის მთელი სამყარო თვალებში რო გიყურებს ნუ აი სასწაულია რა გაქვს თوارა საყვარელი ფილმი კი როგორ არა რომელი ბეღურების გადაფრენა და რატომ გადაწყვიტე მაინც და მაინც რამ შეგაყვარა ეს ფილმი უნიჭიერესი თემურ ბაბლუანი და მეორესაც ვიტყვი თუ შეიძლება მოცურავე უნიჭიერესი ირაკლი გვერიკაძე და ეს ახალი სიტყვა ქართულ კინოში. შენი საყვარელი ფერი რომელი არის? ჩემი ალბათ უფრო ლურჯი. რატომ ლურჯი? აი, რა ვიცი, უფრო რაღაცა კლასიკურია და შავიც არ არის და უფრო ისეთია რაღაცა თანმოდურია წელს ზოდიაკოს ნიშანი თქვენი? მე ლომი ვარ. ჯერა ზოდიაკოს. აუ ძალიან ჯერა და ყველა ადამიანს როცა რაღაცა შეეშლება, ვცდილობ რომ ვარსკვლავებში ვიპოვო ის მინუსი, ალბათ მეთქიციდან და ნაკლეს. საოცრად. საოცრად რომ ვკითხულობ, მგონია რომ ჩემიდან არის დაწერილი. ყველაზე დიდი სისუსტე და სიძლიერე შენი რა არის? სიყვარული, სისუსტე და სიყვარული, სიძლიერე.
შემიძლესი ყვარულისთვის ხელები აბწიო. გაშინებს თუ არა მომავალი? არა, ძალიან ოპტიმისტები ვართ ლომები და სულ იმის მოლოდინში ვარ, რომ რა ახალს მაჩუქებს ცხოვრება. აი ახლა ახალ გადაცემას ვაკეთებ და იმითი ვარ მეტყველების დარგში, მინდა რომ ბავშვები კარგად მეტყველებდნენ, იმიტომ რომ ძირითადად საკონტაქტო არის ახლა SMS-ები და აღარ ცდილობენ რომ ისაუბრონ საერთოდ. სიკეთე რას ნიშნავს შენთვის? ჩემთვის რასაც მეც გასცემდა, აი ვინმეს რომ სიკეთეს უკეთებ და რაღაცას ჩუქნი, რაღაცაში ვეხმარები, ხო? ეს არის ჩემი საზრდო და ეს მაბედნიერებს. რა არ დაგავწყდებათ არასდროს თქვენი ცხოვრებიდან? და ეს ჩემი ზღიმილი. ვინ გეიმედებათ ყველაზე მეტად დღესდღეობით? მამა. რატომ? იმიტომ რომ მთა არის რა. ყველანაირად მთა არის და მის მხარს ყოველთვის გრძნობ და არის ესეთი ექსპერიმენტი, რომ თუ დადგები და ენდობი ვინც უკან დგას და წაიქცევი, რომ დაგიჭერს და ვენდობი. მეგობარი ყავს, ვერაფრით ვერ გააკეთა, იმიტომ რომ აი არ მყოლია მე შენნაირი მამაო მითხრა და იმიტომ ვერ ვაკეთებო. ყავა თუ ჩაი? ჩემთვის ჩაი. მე ძალიან მიყვარს და რატომ ეს თამანის ჩაი? ყავას იმდენი მინუსი აქვს ჯანმრთელობას რაც შეეხება, რომ ისევ ჩაის ვამჯობინებ, როგორც როცა იცხოვრებ ევროპაში, იქ ძალიან ცუდი ზამთარი იცის და აი რომ შემოხვალ ალკოგოლი ნაკლებად მიყვარს და ამიტომ ეს გასათფობად ჩაის რომ მოგცემენ. სხვათა შორის ჩაი მე ძალიან მიყვარს და აი სასწაული ნაირფეროვნება მაქვს სახლში. ნებისმიერ შენ შეიძლება მივიწვა ჩაი, ნებისმიერ ადგილას. 30 სახეობის ჩაი მაქვს ახლა ამ წუთშიც სახლში. გერმანიიდან წამოვიღე რამე თუ ვიპოვე და ყველა ჩამოვიტანე. ესე იგი ძალიან დიდი მოყვარული ხარ ჩაის. საოცარ თეთრიდან დაწყებული ფერადოვნება. ჯერ ერთი საქართველოში როგორი ეს კულტურა რო ჩამოიტანეს, კი უთქვია ნიკოლოზ მეორეს რომ ქართველ ლამას ქალებსო ეს როგორ კრიფავთ ქალბატონო თამა რო ყופნიეს რო კითხეს და წაკოზული ბატონო, ხო ხერხემლისთვის ძალიან ცუდი საერთოდ ჯანმრთელობისთვის, მაგრამ აი საოცარი ჩაის კულტურა გქონდა, ძალიან კარგად მოიკიდა ფეხი, მაგრამ ისიც გავაუბედურეს წყებად გადაიქცა უკვე. სამწუხაროდ ხო რა ქართული სიამაყე მქონდა ამ ჩაისთან ერთად. გურმანი ხართ თუ არა? კი. ყველაზე მეტად რომელკერს გამოარჩევთ? რა ვიცი, ბლუმანჟე მიყვარს ძალიან დესერტებიდან. მას რა ქვია, უხაზე ვგიჟდები პირველი. რა ქვია, თევზის სუპი. ხო. და ეს კრემი სუპები როა, კრემ სუპებზე. ხო. ხო. აი ეს და რა ვიცი, ჩემ რაღაცებს ვქნი ხოლმე სალათებს ჩემით და აი ორიგინალური დღეს დილითაც რაღაცა რაც კი ის იყო, რა ქვია, ნიგოსი და რაც კი მწვანე ბალახი და რაც კი რამე შეიძლება და სალათში ყოფილიყო, ყველაფერი ერთად ნუშიდან დაწყებული, ყველაფერი ჩემ სალათში იყო დღეს დილით და დღესით უფრო სწორედ სამთქვეთან. უსიყვარულოდ მზეს უფევს ის კამარაზე? ოდნა? უსიყვარულოდ მზეს უფევს ის კამარაზე? არა, არ სუფევს. თვითონ კვდავებაც არ არსებობს უსიყვარულოდ. ესე ვთვლი მე. არა მარტო მე. მეგობრებო, პლიშე კითხვები დამთავრდა და ამოიწურა გადაცემის დროც. ეხლა კი თქვენი ხილავთ ქალბატონი მაკას ვიდეო კოლას დროებით. ახლა